გულგრილობა თუ არა კომპეტენტურობა კითხვები, რომელიც გლოვოს კურიერზე თავდასხმის საქმეში ჩდება, ამ დრომდე გომელაურის უწყებას არავინ დაუკავები არა და დამნაშავების იდენტიფიცირება მარტივადაა შესაძლებელი. კურიერს მძიმე დაზიანებები აქვს, მას სამჯერ ესროლეს და გადაუდებელი ოპერაციაც ჩაუტარდა, თუმცა გამოძიება 120 მუხლით მიმდინარეობს, რაც ჯანმრთელობის განზრახ ნაკლებად მძიმე დაზიანებას გულისხმობს. გლოვოს კურიერს თავს რამდენიმე პირი დაესხა, უცნობია რა საგამოძიებო მოქმედებებს ატარებს ძალოვანი სტრუქტურა. ცლად მარიამ ჩატლაძე მოგვიყვება. პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ დაჭრილი კურიერის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი, სტაბილური და ექიმის ინფორმაციით პაციენტი იმყოფება პოსტოპერაციულ პალატაში, განაგრძობს მკურნალობას, რამდენიმე საათიანი ოპერაცია წარმატებით დასრულდა და მოხერხდა ორივე ტერფის შენარჩუნება. პაციენტს, გლოვოს კურიერს, აქვს სამი გამჭოლი ჭრილობა მიყენებული, სავარაუდოდ ცეცხლსასროლი იარაღით, ფეხის არეში ოჯახი ითხოვს დამნაშავის კანონის სრული სიმკაცრით დასჯას. ვიცით, რომ შინაგან საქმე და სამინისტროს იდენტიფიცირებული ჰყავს დამნაშავე, თუმცა როგორც ჩანს, იგი არის მიმალვაში და ამ დრომდე ვერ ხერხდება მისი დაკავება. უცნობი არის ასევე გამოიკითხნენ თუ არა დაპირისპირებაში მონაწილე სხვა პირები, რაც შეეხება კომპანია გლოვოს. 32 წლის ახალგაზრდა მამაკაცის დედა გვეუბნება, რომ კომპანია არაპირებს დაზარალებულისთვის კომპენსაციის გადახდას, როგორც განუმარტა კომპანიის წარმომადგენლებმა ოჯახს. არ იყო ვალდებული კურიერი, რომ მიბრუნებულიყო ადგილზე. ცოტა ხნის წინ ასევე ცნობილი გახდა ინფორმაცია, რომ გლოვოს კურიერები აპირებენ შემთხვევის ადგილზე მისვლას დღეს სოლიდარობის ნიშნად, იქ სადაც მოხდა სისხლიანი დაპირისპირება, და ასე გამოუცხადებენ მხარდაჭერას დაჭრილ კურიერს. მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, იგი რაც შეეხება მაგის კიდურებს, იქ არანაირი საფრთხე არ ელოდება ამპუტაციის ან რაღაც ისეთი მდგომარეობა არ არის. ჩვეულებრივ პალატაშია და მკურნალობა უტარდება პროტოკოლის მიხედვით გეგმიურად. სიარულზე ეს შეხორცდება 4-6 კვირაში, უკვე დადგება ფეზა მინიმუმ 2 თვეში. დამატები ჩაიარაო პოსტ ოპერაციული კიდე ნორმალურათო, სპეც ფესაცმელი დაჭირდებაო, რომელიც ქუსოზე ეკნება. პირველ დღეს კი გამომკითხეს, მერე კაცის შვილი არ მინახია, ეტყობა ვიღაცა გავლენიანი პიროვნების შვილი ან რაღაცა, და ვაფშე არანაირ კურსში არ ვარ, ვიცი რომ აი ჭორის დონეზე ვიცი რომ ვითომ ძებნაში არიო გამოცხადებული და მიმდინარეობს გამძივა. სისხლიანი დაპირისპირება ნუცუბიძის პლატოს მეოთხე მიკრორაიონში მოხდა, როდესაც გლოვოს კურიერმა მიიტანა კონკრეტული შეკვეთა ადგილზე. შემდგომ მას უკმაყოფილო მომხმარებელმა დაურეკა და უკან დაბრუნება მოსთხოვა. ადგილზე მისვლის შემდგომ კი ეზოში თავდამსხმელი დახვდა გლოვოს კურიერს თანხმლებ პირებთან ერთად, ფიზიკურად გაუსწორდნენ მას და შემდგომ გაისროლეს სავარაუდოდ ცეცხლსასროლი იარაღიდან. გამოძიება მიმდინარეობს სისხლის სამართლის კოდექსის 120 მუხლით, რაც ჯანმრთელობის განზრახ ნაკლებად მძიმე დაზიანებას გულისხმობს. ეს შემთხვევა კი მოხდა იმიტომ, რომ პროდუქციას აკლდა ალკოჰოლური სასმელი, სწორედ ამიტომაც გაიმეტეს გლოვოს კურიერი და იგი ახლაც განაგრძობს მკურნალობას ხეჩინაშვილის კლინიკაში.